აყალიბებ თუ არა ახალ პარტიას. ჩუ ჩუ როცა შევქმნი პარტიას, პირველი გეტყვი თქვენ. როცა მიხელ სააკაშვილმა პარტია შექმნა დიდი გეგმებით და ამბიციებით, ალბათ ვერც წარმოიდგენდა, რომ 2 ათეული წლის შემდეგ თავისივე პარტიაში მისი ადგილი აღარ იქნებოდა. ამ ჩანაწერმა ზედაპირზე ის ამოიტანა, რაც მანამდე ვიცოდით, თუმცა არც ერთი მხარე არ ადასტურებდა. დიდი დაპირისპირება ნაცმოძრაობაში. მეპირადად ნიკა მელიას ჩანაწერის მოსმენა არ მჭირდება. იმისთვის, რომ ვიცოდე მას რა დამოკიდებული აქვს აკაშურის მიმართ. 300-ს გარდა, რასაც იქ იყენებს იმფარულ ჩანაწერში და თუ ნიკა და თუ იყენებს, მისი უდიერი დამოკიდებულება, რაც მე პირადად მომისმენია მის მიმართ. აი ჩანაწერი რა თმინდა. რაც ყველაზე საინტერესო ამ ჩანაწერის შინაარსი, მელიამ არ უარყო და კიდევ უფრო მეტი თქვა პარტიაში არსებულ დიდ დაპირისპირებაზე. დიახაც, მე მაგ არათუ გონივრული ეჭვი ვარაუდიც არა. ზუსტად ვიცი, რომ ეს არის ვანო მერაბიშვილის დაგეგმილი. მელია და მისი თანამოაზრეები დარწმუნებით ამბობენ, რომ გავრცელებული ფარული ჩანაწერის უკან ვანო მერაბიშვილი დგას და ნაციონალების შინაგან საქმეთა მინისტრი ფარული ჩანაწერებით ბრძოლის ჩვეული მეთოდებით ახალ შიდაპარტიული ამბიციებისთვის იბრძვის. ხაერიდან ხო არ მოგვაქვს, ესე იგი ახან ვაკეთებთ ამ განცხადებებს, დადასტურებული ინფორმაცია გვაქვს. ზუსტად ვიცით, ის ადამიანები, ვისაც მიდიოდნენ შესაბამისად, ვისაც ასმენიებდნენ, ისინი გვიყვებოდნენ ამ ყველაფრის შემდეგ, ამ ყველაფრის შესახებ. და სამწუხაროა, რომ ძალიან ახლო საშოს ახლო მეგობრებსაც მოასმენდეს ეს ყველაფერი და მერაბიშვილ კეზერაშვილის ფალავანი ამ ბრძოლაში ლევან ხაბეიშვილია. მან უნდა დაამარცხოს მელია და გახდეს ნაციონალური მოძრაობის მორიგი ფორმალური თავმჯდომარე, რომელსაც უფროსები უკარნახებენ, როგორ უნდა იმოქმედოს და მისი უფროსები უკვე ცხადია, ვინც არიან. 8 წელი მოიხადა ვანო მერაბიშვილმა და სუნთქვას ნუ აუგზავნოთ. ამ კაცს არც საჯარო პოლიტიკა აინტერესებს, არც რაიმე თანამდებობა არ აინტერესებს. და მათ შორის ეხა იგივე კეზერაშვილი, ხო, საერთოდ მე ხო ამ ადამიანს ხო იცით, რომ მე საზოგადოებამ ხო იცით, რომ ამ ადამიანთან მე არანაირი შეხება არ მქონდა. ხაბეიშვილის და კეზერაშვილის შეხების წერტილებზე ბევრი ვისაუბრია და მხოლოდ იმას გავიხსენებ, რომ სწორედ თავდაცვის ყოფილი მინისტრის დაფინანსებულ ორგანიზაციას ხელმძღვანელობს ლევან ხაბეიშვილი. მისი გამარჯვებისთვის მთელი ძალით იბრძვის ვანო მერაბიშვილიც, რომელიც ახლა ფაქტობრივად კარდაკარის პრინციპით მუშაობს და ხმებს ხაბეიშვილისთვის აგროვებს. როდესაც იმალები, როდესაც საჯაროდ არ გამოდიხარ პოზიციას არავლე და ცდილობ აუშვათ სხვა ადამიანების ხელით მოახდინო ზეგავლენა პროცესებზე, სწორედ ეს არის არაფორმალური მართველობის მცდელობა. ეს არის ერთ-ერთი შეხვედრა, რომელიც ფოთში გაიმართა და სადაც ჩვენ ინფორმაციით ვანო მერაბიშვილი ნაცმოძრაობის ყოფილ წევრებს და ყოფილ ძალოვანებს ხაბეიშვილის მხარდაჭერას თხოვს. გასული წლის 20-27 დეკემბრის შუალედში ვანო მერაბიშვილი დამიკავშირდა მე შუამავლის მეშვეობით. როგორც გაირკვა, ვანო მერაბიშვილი ხალხის გადაბირებას არამხოლოდ დახურულ შეხვედრებზე ცდილობს და ეს უკვე დიდი ხანია დაწყებული აქვს. ნაცმოძრაობის ბათუმელი წევრი, რომელიც ნიკა მელიას უჭერს მხარს, ღიად ამბობს, რომ შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი მისგან ხაბეიშვილის მხარდაჭერას ითხოვდა. შემოგთავაზეს ყველაფერი აბსოლუტურად, რისი შემოთავაზებაც შეიძლება და არ შეიძლება ასეთ პროცესების. რა დროსაც მათ ჩვენგან მიიღეს უარი, ახლა უკვე დადასტურებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნაცმოძრაობა მინიმუმ ორ ნაწილად არის გაყოფილი. მელიას კლანი და მერაბიშვილ კეზერაშვილის კლანი. ამ დაპირისპირების ფონზე მელიას მხარდამჭერმა გიორგი რურუამ ისიც თქვა, პირად საუბრებში ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან მერაბიშვილი მიშა სააკაშვილს აბრალებდა ომის დაწყებასო. ნაციონალური მოძრაობის პარტიის დამფუძნებელ მერაბიშვილზე. მისი პარტიის მაშინდელი მაღალჩინოსნები საუბრობდნენ. ხავთო სასაცილოა და თაღლითურის უნია გამ ყველაფერს. აი მიხვდით, ეს კაცი არის იმ პარტიის დამფუძნებელი. ვერ გავიგე. ფაქტია, რომ ამ ბრძოლაში ყველას თავისი ინტერესი აქვს და ცხადი გახდა, რომ ბიზნეს მისაღწევად ყველა საშუალებას გამოიყენებენ. ახლა უკვე ეთერში წამოსაძახებელი თემა გახდა ფინანსებიც. ხან მელია უხსენებს მეორე მხარეს ბიზნეს ინტერესებს და ხან ხაბეიშვილი ეკითხება მელიას, სად ფლანგავს ფულს. პარტიას რა ფინანსებიც აქვს უკაცრავად? სად
Admii ac melia, zarbici, ce înzguit crescat, ormuz da ati opisiro, da hura, te da calaxiro opise vid, aeroportul gzazero gama gdnen, ramdeni mi adamia inda, comentatore baciamo calibdnen, da marto talahis mozelitaria, neha tanangundele bisinand, e sarari, zurba se va politica. Melias politica rom partia și didi hani armus sunt esambavi scoada scopormit hakam de scamotioda, ma stan tauri pretenzia, ovotus umokmedobaiho. Și ani lideri tu gazere, cihaši. Nu mă gândeam, da, gata, eu acum ia. Rode s-a cen, naționalul Mudraoba, Mudraoba și Aragaus. Aramet naționalul Mudraoba, Mudraoba și Aragaus. Da, și acum ia, taunj domare. Modit pact, ebe tu i s-au grăbit. Ormoci procente, da, 2% am de ro, șeni taunj domare, obiscoi, ce am avut? Partia, abitură. Mukhmet tavzhdomare Melias edavebian partiis infrastrukturis moshlas, Saakashvilisadmi udierda uqurathebo damokidebulebas, umokmedobas da sabolod imas, rom khelisuflebashi ver movida. Ukve partiis amobrchevelis mikhvda, rom rasats tslebis ganmalobashi pirdebodnen miuqtsavelia da oponentebtan politikur bzolashi. Qvela jerze damartshebul manats mozdraobam akhla shignidan daiqo chamoshla. Am nangrevebshi, romeli mkhare gaimarjobs, es 28-29 ianuars gamochndeba. Tumtsa faktia, rom am arceune bishemdek, esoriklani, tanarsebobas ert partiashi veghar shezleps.